საგამშვიდობის მეგობრებო, ჩვენ დავბრუნდით მარილი გემოვნებით სტუდიაში და დღეს სტუმრად გვყავს მსახიობი ნინი მოხევიშვილი. Hello. აი ესე მინდა რომ დიახ გასული დამიყენი მაქსიმუმ. და ჩაგაყოფინებ და მე რა მოგესალმებით, ძალიან გამიხარდა რომ მომიწეს სტუმრად და ჩემი შესაძლებლობები მინდა რომ გამოავლინო და ნახე. ხორცი გიყვარს, ესენი გიყვარს, ნახე როგორ ამა. იქ მომხვდა ტელეფონში რაღაცა არ მომეწონა. ესე იგი, ჩვენ დღევანდელი გადაცემა, მეგობრებო, იქნება ესეთი ფორმატის. ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ შეიძლება გქონდეს ბურგერი საქართველოში და წარმოვიდგენთ, როგორი აი სტრიტ ფუდის ფორმატის როგორი საჭმელი შეიძლება შევთავაზოთ ჩვენს სტუმრებს ამ ქუჩაში მომხმარებელს ან არ ვიცი, ვისაც გინდათ რა. ესე იგი, რას ვაკეთებთ? ვაკეთებთ ქართულ ბურგერს. ინგრედიენტების რომ მითხრათ, შეიძლება ძალიან მაინტერესებს. ბურგერი არის რაღაც ცომეული ტიპი, ძირითადად არის რაღაც ფუნთუშა, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ეგეთი ფუფუნება ქართულ სამზარეულოში, გვაქვს თონის პური, სამაგიეროდ. ძალიან მიყვარს. კიდევ გვაქვს ყველი, ამას ეძახიან ამერიკულ ყველს. რეალურად ეს ყველი არ არის, ზოგადად ეს არის რაღაც სხვა, მაგრამ ხო, მაგიტო არის ამერიკული. და გავაერთიანებ ჩვენ შებოლილყოს. უსუნა. ხორცი, რა თქმა უნდა. გავაკეთებთ соус ყველისას, გავაკეთებთ ხახს, კარამელიზებულს, ძალიან პოპულარულია ეს ყველა ქვეყანაში არის. соус გავაკეთებთ შეიძლება აჯიკით, მდოგვით, რაღაცა ყველი იქით, აქეთ და რაღაც გამოგვივა, ხო? კი, თავი გემრიელი გამოვიდა. პირველ რიგში გავაკეთოთ ფარში. გავამდიდროთ ცოტა ამერიკულად ეს ამბავი. მდოგვით. ეს არის მეგობრებო საქონლის ფარში, დავუმატოთ მდოგვი. მარილი. გემოვნებით. ნინი მოხევიშვილი. კარგი. და ზილე რა. ადრო ესე ხო როგორც მინდა ორად. როგორც გინდა, მიდივით, რომ ეს არის, ცომია. თანამ ნინი ზელს ჩვენ გავაკეთოთ ყველის соуსი უცაბედად. ყველი соусისთვის გვჭირდება ერთი ქვაბი. შედგა ცეცხლზე. ავიღოთ ჩვენი სულგუნი, შებოლილი დავხერხოთ. როგორ მიდის? კარგად. გვჭირდება მუდმივი ინფორმაცია მოზელილ ხორცზე. შეიძლება დამატება დაჭირდეს ამ დოგვის სამითის. დასინჯა. არა. უკვე გამზადებულ ვერ მაინც ვერ გავიგები ხამას რო გავსინჯი. კაია? მაინა. საქონლის ხორცი შეიძლება ჭამოუმატო. ქათამი არ ჭამო, არ ზღორი. ეხლა მაგას აკეთებ შენ соус? კი, ბძე ჩავასხათ ხორცში და ასე. და ჩავყაროთ შებოლილი სულგუნი. და ამაშივე ჩავტეხოთ ჩვენი ამერიკული ყველი. ამას ეძახიან მდნარ ყველს, ამას ეძახიან პარკში ყველს, ამას ეძახიან რაღაცა, არ ვიცი, ეს რეალურად ამაში რძის ნატამალი არ არის. აკეთებას ხოდრდეს თავი და ეს ყველი არ არის, კი. ნუ რძეს უმატებთ კონსისტენციისთვის. ამ соус ნელ-ნელა ვურევთ. უნდა მივიდეთ ერთგვაროვან მასასთან. ეს ამერიკული ყველი ამ соуს აძლევს ერთ გლუვ ფაქტურას რა. რაც უფრო მეც ვიცი, მით უფრო ეს სიგულვე იქნება, სულგუნი ამას ვერ აკეთებს. თან გამომდინარე ვუმატებთ ამ. ეგ ხო უნდა გასქელდეს? როგორი უნდა მასალა გახდეს? ძალიან უცებ ხდება იმას. ცოტა შეგვიძლია მარილი დავუმატოთ ამაშივე. რაც უფრო დიდი ხანი ვადუღებთ დაბალ ცეცხლზე, მით უფრო ხო ეს სისქელე და სიმბოლო. აი, უკვე იკაიფები ამ. ბოლო 15 წუთი აღარ ჭირდებოდა იმას ზებოა. მეცადებარემ. და შენი ურთიერთობა როგორია სამზარეულოსთან? აი მოდიხარ სახში ეგრევე დედლებს ამოყარი ხოლმე და აი. ზოგადად ვარ, ანუ არ ვარ პრეტენზიული მჭამელი და გეტყვი, სახში მოვედი სამსახურიდან და შეარა, ხა ჩემი საჭმელი რა არის და დითუნაღებები. წიწებურას მოვიხარშავ
ისო, ძალიან მარტივად ჩაიარა იმ დღემ. შესაბამისად, დიდად სამზარეულოში ის როგიცა. ანუ წიწებურა არის შენი მთავარი საკვები. კი, წიწებურა. შემწარი კარტოფილი ყველას უყვარს და ვიცარ გამორჩები მაინც. ანუ არ მეხერხებ. ერთადერთ ხაჭაპური მაქვს გამომწვარი და ძალიან კარგი გამომივიდა. ნუ რატო არ ჩაუჯექი? გამოგივიდა. რა, აი, გეტყვი, რა არის? რამდენჯერაც სურვილი გამოჩქი რაღაცა გამეკეთებინა, დერჩემს ვაბარალებ. აი, დაანებე თავი არ გამოგივა და მე ეს გეყოფა და რაღაცები და ეხა რეალურად, მაგრამ ესეც რომ მოვზილე და მოვქენი გამიკვირა, არ მეხერხება. თქვენი შვილის აუცილებლად ზელს. არა, უფრო კაი რაღაცებს გაკეთება შეძლებდი, ხო წარმოგიდგენია. თავიდანვე რომ მივეშვი. თან წარმოიდგინე ვარ წარმოშობით ფიული და ხინკლის მოხოვა ხოლმე მიცოდე. არ ეს მოხველაც არ ვიცი, შიგთაც აი ნახე როგორ იმასვევებს. საკმაოდ გლუ, არც ისე, მაგრამ საკმაოდ. იგი მეවත් გამოიყურება, ყველი მიყვარს ძალიან. შენ უნდა მეთქვა, რამე აკლია თუ არ აკლია? ცხელია ბუთან? ნორმალური. ჩემთვის იდეალურია. ანა მოდი სანამ ბურგერს გავაკეთოთ, მოდი კიდე გავაკეთოთ კარამელიზირებული ხახვი. აი, ეს მაინტერესებს თუ როგორ კეთდება. ხშირად მისმის. რა არის კარამელიზირებული ხახვი? რა ხდება? აბა წარმოვიდგინე. როგორ ფიქრობ? არ ვიცი. ჩემ წარმოდგენებში მგონია რომ დავჭრი ტაფაზე, ზეც დავასხავ, დავყრი და ეგ კარამელიზირებული ხახვი. შემწვარი მოტუჟუ. ეგ არის? ეგ არის კარამელიზირებული ხახვი. რა არის კარამელიზაცია? არის შაქრის დაწვა რა. იმას იმდენი შაქარი აქვს შეგნით რა. იწება მაგ დროს. ავიღოთ ხახვი, იცი დაჭრა. თუ მევქნა. შენქენი. მევშვი. ბადეკონს რო შევეხო შემიძლია? ბადეკონს შეეხე. ეს რა შეხედავთ ძალიან ლამაზია. ეს იქნება ძალიან გემრიელი რამე. პირველი. პირველად უნდა დავაგემოვნო სავარაუდოდ. ეს არის ცხიმი ორი. ხო. და რასაც ახვევ აძლევს ამ სპეციფიურ თან კნატუნა ხდება, ეს იქნება კარგად ოკროსფერმ და ძალიან გემრიელი და კაი. ყველაფერი იქნება კარგად. და მე მომწონს ცოტა სიტკბო ამ ხავში, ამიტომ მივიცე ცოტა შაქარი, დავუმატოთ ოდნავ, რომ კარამელიზირებას მოახდენს. ეს მომწონს ტკბილი, თან შებოლილ გემოსთან ტკბილი იქნება ძალიან გემრიელი. მანამდე სანამ ეს იწება, შეგვიძლია დავაგუნდაოთ ჩვენი ხორცი. რა ეს მჭირდება? დაახლოებით. ბურგერი არ დაიშალოს, ეს უნდა აუცილებლად შევკრათ კარგად. და ესეთი ბურთები უნდა ამოვაგუნდაოთ, რომელსაც გადავახვევთ ბადეკონში? ბადეკონში. ამბიცია მაქვს ისეთი, რომ აქედან წავარ სახში უნდა გავაკეთო ეს. სურათები ჩამიგდე. მეგობრებო, რასაც გააკეთებთ სახში, დაპოსტეთ ჩვენს YouTube გვერდზე, Facebook გვერდზე, სხვა გვერდებზე და მანახეთ რა შეგიძლიათ. აი ნახე, ესე ნელ-ნელა ხდება ოქროსფერი, ძალიან ვარ მიგეწევს, ცოტა დაუწიოთ ცეცხლს თუ იწვება. ესეთი რაღაცა მოოქროსფრო, მოყავისფრო, ტიპი უნდა გამოგვიდეს. რა შეგვიძლია ვქნათ ხორცთან. გავშალოთ ჩვენი ბადეკონი. ჩავაწყოთ ამაში ჩვენი ბურგერი, დავიწყოთ. და გადააჭერეთ. კი, ეს გადავახვნახ. ტიპები გამოგვიყვება. ძალიან ლამაზი სხვათა შორის, არ ველოდი. აფხაზურები არ გინახავს ორეგულს. ფაქტიურად ეს არის ოღონდ ბურგერის მიმართულება. ეხა მე. აბა ნახე. ჩვენიერი, კარგი, ცხიმიანი, არც ისე ბევრი, ყველაფერი გვაქვს, კარგია. დიდი მადლობა. ამას მევჭა. რა დაგვრჩა? გვაქვს ჩვენი соуსი, გვაქვს ბურგერები, გვაქვს პური. მოდი პური დავამუშავოთ. აი ეგ მაინტერესებს ხო ეხლა ძალიან ეგრევე უნდა გავაკეთო. სახში თუ გაქვთ რკინის ფორმა მრგვალი, შეგიძლიათ დაუშვათ აქედან ამოჭრათ ეს მრგვალი ფორმა. მრგვალი ფორმა არ მაქვს, მოდი და დავაკეთოთ ცოტა მოუწყვეტხედო. ეს ნახვეტები სადაც არის, ამას ვერ გამოიყენებთ, აქ რა ნაწილი ცოდი, ამას გამოვიყენებ სიამოვნებით. დავშალოთ. გამოგივა ორი თავი, იგივე აქ. ეს შეგვიძლია კარაქში შევწვათ.
როზმარინთან, როცა გემომიცე, თქვა კარგი წავსვი, დაბალზე დააყენე და ამავალეს არ გინდა. ესე. აქვე ჩავაგდეთ როზმარინი, ესე დავდოთ. და დავალოდოთ სანამ კარგად გამოიწვება ამ კარაქში და როზმარინში და მთელ ამბავში ჩვენი პური ამოვატრიალებთ. აი ესეთი რაღაც ცოტა დამწვარი ტიპი მივიღოთ. პური რომ შევწვით, ეხლა ჩავხტოთ ცეცხლი და დავიწყოთ ხორცის შეცხელება. ძალიან მაღალ ცეცხლს არ გვინდა, იმიტომ რომ გჭირდება რომ ეს კონი დადნეს და ეს რენდერი რაც ქვია, გაკეთდეს ეს აქედან გამომდინარე ეს საშუალო ცეცხლი. ხა მაგას ცხიმი რამე აღარ უნდა, იმიტომ რომ ეს იმაში. მართალია, არავითარი ცხიმი არ გამოიყენოთ. ეს თვითონ გამოუშვებს თავის ცხიმს, ამ ცხიმში რომ შეიწვება, ეს ცხიმი მერე დაიბრაწება და ხო, ესეთ როგორიც არის, იქნება კარგი. გამოვიღეთ. ჩადით. მადლობა. შეგაკეთებული არა კონეწყობა. ტანჯია. აჰა, შვენიერი. ეს. და არ ამოძრავოთ, ხა ეს ბურგერი დავალოთ, რომ ეს ცხიმი გამოვიდეს. ნეულება და თავი არ უნდა დამსახურება არაფერი, ხო? არაფერი არ შეიძლება, პირდაპირ როგორც არის ისეთი. მე ავიღოთ ჩვენი соуსი. რაც არის ცხელი, დავასხათ ესე. ცოტა ბევრი მოგვივიდა, მაგრამ არ აუშავს. და ჩვენი კარამელიზირებული ხახვი დავამატო ძევი. ძალიან ქართული ვიზუალები. სახლური კი, გემოვნებით გამოიწვება ძალიან. და ეხ ჩემი აზრით, ცოტა სიმპლანე აკლე რა ფერი, ხიარულობ, ძალიან გაუსფერია. გემოზე შეიძლება მოდი ცოტა სალათი სალათის ფურცლები. გვექნება რაღაცა. ცოტა მექნება უეჭვე. და ცოტა სალათი შეგვიძლია ზედ დავაჭრათ პირდაპირ ესე. შეჭრიან ხოლმე სალათს ხევენ, ეს სხვა ეფექტი აქვს. უფრო მხიარული ტიპი გახდა ეგ. მე არც მე დავმეც, ერთ მე. ჭყლინდა. გამიჭყლინდა. დადება. გოგო, გამიჭყლინდა. ესე ბევრად უფრო გადასარევი. მხიარული, საინტერესო კერძი ნამდვილი ქართული მამაპაპური ბურგერი. მამაპაპური სოფლაში რომ დაჯდები, ბაღჩაში მურზე შეტან. პირველ რიგში, მოდი, მე მგონია, ეს დამოუხდება ჩვენს ბურგერ სენდვიჩ საქართველოს ფასტ ფუდის ვარიაციას. თქვენ გიმაჯობთ, თქვენ სტუმრობას, თქვენ, აი ქართულ სენდვიჩს. თქვენს დახვედრას გავუშვებ. თქვენს დახვედრას. აჰა. სუპერი. სასწაული. ცადეთ სახში, გამოგვიგზავნეთ თქვენი ვარიაციები ამ კერძის. მოდით დავარქვათ თემატიკა ქართული რაღაც სენდვიჩ ბურგერი, ვნახოთ რა გამოგვივა. ვნახავთ, შეგიფასებთ, დავტესტავთ და გეტყვით ჩვენს შთაბეჭდილებას. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა შენ პირიქით. ვნახავთ შემდეგ შაბათს 8 საათზე. კარგად.